საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მდებარე სოფლების საკადასტრო რუკას თუ დაათვალიერებთ, ნახავთ, რომ მართლმხლართების მიმდებარე საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის დიდი ნაწილი რეესტრში ოფიციალურად დარეგისტრირებული არ არის. ანუ რუკაზე ოჯახების სახლებსა და ნაკვეთებს არ აქვს შემოვლებული ასეთი ნარინჯისფერი ხაზები და არ აქვს მინიჭებული საკადასტრო კოდი. არადა, უძრავი ქონების დარეგისტრირება სწორედ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოცავი ოკუპაციის პირობებში საქართველოს მოქალაქეების მიერ ამ ტერიტორიების ფლობის მყარი მტკიცებულებები არსებობდეს. ეს კარგად იცის ილია ბერუაშვილმა, რომელიც პირდაპირ საოკუპაციო ხაზთან ცხოვრობს. უცნაური ის არის, რომ მას რამდენიმე წლიანი სამართლებრივი ბრძოლის გადატანა მოუწია საკუთარ სახელმწიფოსთან და ძლივს დაირეგისტრირა 1 ჰექტარიანი ნაკვეთი, რომელიც ოკუპირებული ნამდვილად არ იყო. ამის ნამტკიცება კი რთული არ არის. ეს არის მისი ნაკვეთი. ოკუპანტების ღობეკი მისი ნაკვეთის შემდეგ გადის და აქვე ბანერიც დგას. ტერიტორია მიიჩნეოდა ოკუპირებული. რომ ჩაიხედოთ Google-ის საძიებო სისტემის რუკაში, იქაც საოკუპაციო ხაზი გადადის ჩემ სახლზე, ანუ უფრო სამხრეთით. და ალბათ ამ საძიებო რუკის მიხედვით მოქმედებდა საჯარო რეესტრი თუ რა იყო, არ ვიცი, მაგრამ როცა გეუბნებიან ტერიტორია ოკუპირებულია, გადაუღებ სურათს. ბანერი იქით არის, ტერიტორია აქეთ არის. აბა როგორ არის ოკუპირებული? ილია ბერუაშვილის თქმით, რუსმა სამხედროებმა რამდენჯერმე მართლაც სცადეს მართლმხლართების გადმოწევა, მაგრამ მან და სხვა ადგილობრივებმა წინააღმდეგობა გაუწიეს. მერე უნდა შეეღობათ მთლიანად სახლებიც. სასაფლაო უკვე შეღობილი იყო. ეს ბაღები, სახლები, ყველაფერი უნდა შეეღობათ, მაგრამ დიდი პროტესტი დახვდა და უკან დაიხიეს. 2013 წლის მაისიდან 14 წლის მაისამდე 5-6 ჯერ სცადეს შეღობა. ბოძებს რო ასობდნენ, არ ვაძლევდი საშუალებას, რომ ბოძები დაეჭო და გადაუგდე ეს ბოძი, გადაუგდე ამ პნევმატური იმას ხელი ვკარი და გადაუგდე. არ ვაძლევდი საშუალებას, რომ დაესვათ ეს ბოძები. გორის რაიონულმა სასამართლომ ილია ბერუაშვილის სასარგებლო გადაწყვეტილება გამოიტანა, მაგრამ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ გაასაჩივრა. სააპელაციო სასამართლომაც ილია ბერუაშვილის სასარგებლო გადაწყვეტილება გამოიტანა და საჯარო რეესტრს მისთვის ნაკვეთის დარეგისტრირება დაავალა. როცა მიუტანე მე გადაწყვეტილება, კანონიერ ძალაში შესული საჯარო რეესტრს და იქიდან წამოვედი მარშრუტით. სადღაც გორიდან შუა გზამდე, სადღაც 15-16 კილომეტრი გავიარე და უკვე მესიჯი დამაწიეს, რომ დარეგისტრირებულია. ასე მალე. როცა ამდენ წლები მაწვალეს. რეესტრი იმან დაარწმუნა, რომ ჩვენ ვივლიდით სტრასბურგამდე და სტრასბურგში რომ ეტყოდნენ, რომ აცო შენი მოქალაქე, შენ ტერიტორიის დარეგისტრირებისთვის გიჩივის და ვერ გაგირკვევია, რომ ეს შენი ტერიტორია. ეს შენი მოქალაქია. სირცხვილი არ გაქვს, ის ევროპელი რო ეტყოდა, სტრასბურგში რო ეტყოდნენ, საფრანგეთში რო ჩავიდოდით აქედან და ეტყოდნენ, რას თქვენ ვერ ხარ ჭკუაზეო? ილია ბერუაშვილს მიწის დარეგისტრირება იმიტომ სჭირდებოდა, რომ აქ კაკლის ბაღის გაშენება უნდოდა. ამისთვის კი მიწის ნაკვეთის სარეგისტრაციო მოწმობის წარდგენა იყო საჭირო. ილია ბერუაშვილი ამბობს, რომ ბიუროკრატიული დავის გამო ბევრი შესაძლებლობა გაუშვა ხელიდან. იმის მერე გავაშენე, უფრო ადრე მინდოდა გაშენება, მაგრამ ვინაიდან არ მირეგისტრირებდნენ, ვერ წარმოადგინე საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი და თანადაფინანსება ვერ მივიღე. და ჩემი ძალებით მომიხდა მერე ამ ბაღის გაშენება. ამ კაცის ისტორია პრეცედენტული აღმოჩნდა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ნაკვეთების დარეგისტრირება სხვებმაც დაიწყეს. ასე რომ ყველას დიდი მადლობა, ვინც გვერდში დამიდგა. და ყველას უსურვებ, რომ 120 ჰექტარობლი კი არ შეგვენარჩუნებინოს. საერთოდ გაგვეთავისუფლებინოს მალე საქართველო. ეს გადაწყვეტილება იყო პრეცედენტული, რამდენადაც სხვა საქმეებზე უკვე საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტომ გამოიყენა ისინი გადაწყვეტილების მისაღებად. კერძოდ გულისხმობ იმას, რომ სხვა საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლიდან მოგმართა ასევე მოქალაქემ, რომელსაც იგივე პრობლემა ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ გორის ფილიალმა, შიდა ქართლის ფილიალმა უარი უთხრა მას რეგისტრაციაზე ამ საფუძვლით, ჩვენ საჩივარი დავწერეთ უკვე
centralul filialis sahelze da icuque boișueli este Ilie Beruașuli sahmeze migrebuli sa samalos gadațcuetileba da dawales și da cartlis regiunul filialsom da e registrile bine ta mocala chisatuis mitis neacueti da am șemtruași agar da cuci da se tucați lobița samalosi siarul liciunii simartlis da samtriceblat. Magram, teli ocupații schazis gastruiu, clau pe urina cuetia da sa registri rebeli. Am teritorie bze mici sistemuri registrații stapi rebuli sa hamtri pe programa ki romelic orietas odsta sam cel suna da sru rebuli ho, ce era țar da trebula. Sajaro reestri se reunuri sa agentos cel haze goebne biandrum, mici registrații programa decembrie și da i treba. Boris municipalității, sopel ergneci. Mindaro, dau i registri romici snacueti danu. Sporadul ce si dau i spor registrația tu e sistemul i dai treba male registrație rogor rogor șeile vă rogau acheto. O să s-a mit lui stec în breidan dai treba sistemul i registrație vitmens administrațiul la sau și. Anu, dec o să orieta s-o da s-a mit lui stec în breidan dai treba? Da. Rogahedot, ereduși teritoria, aris, sașnili. Ai magisikit sahli, nasahlari, huagar chans. Ai magisikit a eredvi. E suc așlilia, sa zirkulia natari, sa mokrili. Da, drabilka și e gata rebul. Ik patara svetivi tru, ai șenobis gverdit. Aba da, gverdit. Ai egaris drabilka, kartula tari, sa dasak smacebeli, am ari sam șenobul masalis, dasak smacebeli. Ai magis gastrui, gzaga, etes im nasahlari bizgan. Eredit așlilia, factiv. Ilie Beruașulma care cargat ițis ramosti sahleb sa dana cu tepsroța ocupațiis xazis migma xudeba. Ubralot creba. Rogorc mis zurg sucan debare soplebi gakra. Satelitur gamosahule baze jer gadam tuari sahlebi chanda. Ahla sahlebi sadgilim cenare ibma da para. Ocupațiem tsotsavia da aravin ițis xual sadamde gadmo tsotsdeba. Amitom ocupațiis xazis gastruri uzravi konebis droula da registrirebas gansakutrebuli datuirtva aks.